ჩემი აზრით, გარკვეულ ხარვეზებს შეიცავს ის პროცედურა, რომელიც არის დადგენილი, როგორც მოიხსენება, ეს პროცედურა არის ჩამოყალიბებული პოლიტიკური კომპრომისის და კონსენსუსის, ასე ვთქვათ, ჩამოყალიბების სურვილით. საბოლოო ჯამში პროცედურა არის, რა თქმა უნდა, ლეგიტიმური, რომელიც არის სასახული კონსტიტუციაში, თუმცა მე პირადად მიმაჩნდა, რომ საპარლამენტო არჩევის წესი იქნებოდა უფრო სწორი ამ სისტემაში, რომელიც არის განსაზღვრული კონსტიტუციით, თუმცა საბოლოო ჯამში ჩვენ ავწონდავწონეთ, როგორც სამართლებრივი, ისე პოლიტიკური მხარეები ამ ყველაფრის და მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ არ აისახოს ასეთი ცვლილება კონსტიტუციურ გარეშე. ერთად ვემშელეთ ამასთან დაკავშირებით და ერთად მივიღეთ გადაწყვეტილება. საუბარი იყო იმაზე, რომ გაფართოვდეს იმ პირთა წრე, რომელიც აირჩევს საქართველოს პრეზიდენტს, ნაცვლად 50 დეპუტატისა, ეს იქნება 300 წევრი საარჩევნო კოლეგიის, ეს იყო ერთგვარი პოლიტიკური კომპრომისი და ეს რჩება ძალაში. თუმცა კიდევ ერთხელ გამიმერებ, რომ ჩემი აზრით უმჯობესი იქნებოდა ინსტიტუციური კუთხით, სამართლებრივი კუთხით, პოლიტიკური კუთხით, რომ პარლამენტი ყოფილიყო სუბიექტი, თუმცა კიდევ ერთხელ ჩვენ ერთად მიმშელეთ, განვიხილეთ ეს საკითხი და მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ დავტოვოთ ძალაში ის პროცედურა, რომელიც არის ჩამოყალიბებული უკვე დამტკიცებულ ტექსტში.